მას შემოგთავაზეს დახმარება გაწვრთნილი დაგეშილი ძაღლების ჩართვით ამ პროცესში. მე ვიცი რომ მერიის შესაბამისი სამსახურის თანამშრომლები მუშაობენ, მაშველები, შინაგასაქმეთა, ანუ ძალიან ფართო მასა და ტექნიკური საშუალებებით ჩართეთ, მაგალითად გაცალკეულ ადგილებში, სადაც შეიძლება გამოჩენის ალბათობა იყოს, ფოტოხაფანგებია დაყენებული, რომ სწრაფი რეაგირება მოახერხოთ. ძირითადად თბილისის მიმდებარე ტერიტორიაზე, ტყე პარკებში. მე არ ვიცი, ვერ დავადასტურებ ამას.